კურდღელი. აი ესეთი სიმღერა გამოგვივიდა ბავშვებო, ძალიან კარგი. ეხლა ჩავხედოთ მასალას. საერთოდ ვერ იმღერა მასწავლებელმა. მას ზეიმი როდის უნდა გქონდეს? ზეიმი გვაქვს მაისში, მანამდე სიმღერებიც უნდა ავარჩიოთ. ნატო მასწავლებელმა თქვა, რომ ზეიმზე მეც უნდა ვიმღეროო. უი, ეგრე თქვა? ძალიან სამწუხაროა. კარგით, აბა კითხვებს დაგისვამთ ეხლა მე თქვენ და ხელისაწევით მიპასუხებთ. რამდენი სიმი აქვს აი ამ საკრავს? 1 2 3. მას ვიტყვი. 4. დიახ, დიახ. მას დაითვალა სიმები და ისე გიპასუხათ. მერე მაგას მოფიქრება არ უნდა? ნუ ტლიკინებ რა, ამეხადა თავი. მას აფეფარეშოში გავალ. ვაიმე, გადი კაცო, გადი, შენ ხო გააწუხე გული რა. ვაიმე, იცით ბავშვებო, ერთ კლასში მოსწავლეს ჩავუფსე გაკვეთილზე. მე ვიყავი მას იქ. გადი შვილო, გადი კი რა პრობლემაა. აბა აქეთ ჩამოვთვალოთ ჩასაბერი საკრავები. სალამური, გუდასტვირი, საყვირი და ფლეიტა. მას შეიძლება რომ გადავჯდე? რატო? აი. How can you locate someone?